მყარ ჭიქები ძუნძგლის სუნი აქვს. ყველა ჭიქა. მეგობრებო, პარიზში ვინც აპირებს ჩამოსვლას, ყველა ჭიქა და ჭურჭელი ყარს, რო იცოდეთ მაინც. ყველაფერს ազდის კვერცხის სუნი. თქვენ არ გაიხარეს. ფულებს ხო კარგად მატოვინებთ აქ. რაც აქ ჩამოვედი ფულებს, არ ვიცი საიდან მომაქვს ეს ღმერთის რომ წყალობს რა გეფიცები, საიდან მომაქვს ამდენი ფული წყალობს. აი თქვენი თავები გახმეს პარიზი, პარიზი კი არა, ნეტ პლეხანოვზე დამსვა ეხა ჩემ ერთი მადონა ყოიძე გინდათ აქ ყველას, ერთი მადონა ყოიძე. Do you know Madonna Qoidze? Madonna Qoidze. No? No you? No? ო, გაგაგებინებთ, რო ჩამოვაგდე ყოროზიებს რო გიპოვით, მერე ნახავთ ვინ არის მადონა ღოიძე. თქვენ ენაზე ღოიძე და ჩემ ენაზე ყოიძე. გაიხარეთ ქალბატონო მადონა, რო გვწყალობ. უკვე საქართველოში უშიშრად შევდივარ და მივირთმევ და აი აქ პარიზში იქით ვირთხამ გაირბინა, იქით იმან გამოირბინა, იქიდან თხუნელა მორბის, ზემოდან ყველას ყვავილი აქვს დარგული ამ დამპალ აიმებზე და ვარდის ფურცლები მცვივა თავზე, აღარ შემილია. აღარ. სახლში მინდა. წეღან ჩემი მეგობარი დააჯარიმეს მეტროში დამპლები. მაგრამ ამის ბრალიც იყო, ეხა გაიპარა და.